გამარჯობათ ხალხო. ხო, ნახე ნახვების სასწაული. მე ვიცოდი რომ ესეთი ნახვები დაბრუნდებოდნენ. ერთი საათის დადებული იყო შუაღამეს და 9000 ლაიქი გქონდა. მოკლედ, ხალხო, დაბრუნდნენ და თან რავი, იმდენი ნახვები აქვს და იმდენი ლაიქები, აშკარად რაღაც საოცრება უნდა იყოს რა. ხო და რადგან ამდენი ითხოვდით რეაქცს კომენტარებში, ძალიან გთხოვთ, თუ მოთხოვნა რაღაცა კონკრეტულის დარეაქთების, დაწერეთ ამ არხზე და პრობლემა არაა, ვიდეოს კომენტარებში. სტრიმზე დარეაქთებასთან დაკავშირებით ხალხო ნუ წერთ, ბანი დაგედებათ იმ არხზე, არაფერს არ ვარეაქთებ და არაფერს მსგავსს არ ვაკეთებ, ტყუილად წერთ. არც ვიცი ხოლმე როდის დავარეაქთებ და ასე შემდეგ. თუ დარეაქთებაზე გინდათ კითხვა თუნდაც დაწერეთ ამ არხზე. ესე იგი, ამ ვიდეოს თუ ექნება 7000 ლაიქზე მეტი, გადავიღებ ეგრევე PvP-ს რეაქციას ბარემ რა და მალევე დაგიდებთ. მე და კაზანჯა ვართ. ძალიან მაინტერესებს. კაზანჯ, ხმა რო ძალიან ხმამაღლა არ იყოს მითხრა. მზად ხარ ჯიმა? კარგადა. რომ ნებისმიერ დროს რა სიტუაციაც არ უნდა გქონდეს და რაც არ უნდა ხდებოდეს, გააკეთო ის, რაც საჭიროა. რო იცი? შეიძლება ხან ციხე იყოს, ხან მილიცია, ხან შარი, ხან მონატრება, ხან ის, ხან ეს. ნებისმიერ დროს, ნებისმიერი რამე შეიძლება მოხდეს ძმა. კაროჩე, ყოველთვის მზად უნდა იყო ნებისმიერ სიტუაციაში. მზად ვარ დაბადებიდან ძმებო რა. აი ამ მომენტს ველოდებოდი მთელი ცხოვრება. კაროჩე, შენი ცხოვრება უნდა გადადო იდეისთვის. ეს ხომ გააზრებული გაქვს, ბრატ? ეს იდეა წმინდაა ჩემთვის. ხაჯო, რა არის შენთვის ყველაზე წმინდა? იასნია. საერთო. საერთოზე წმინდა რა უნდა იყოს? ძმებო, როგორც გითხარით, ხაჯო არის ჩემი ძმა. დიდი ხანია ვიცნობ და მთელი ცხოვრება. ისე აქვს ნაცხოვრები, როგორც ჩვენ და ჩვენ ოჯახს შეებერება. უგვარებენ? და ხაჩოს ხო, მაგაზე ხო იყო წასასვლელი. გაუმარჯოს. მადლობთ. ხაჩო! მოკლედ დღეიდან შენ ხარ განაბი. გაგაბი? ვინ გაგაბი, რამ გაგაბი? როგორ მეგავაბი? რა გაგაბი გამოაბი, განაბი ხარ მეთქი, განაბი. გაფუჭდა ეს დედა აფეთქებული და რა ვქნა? დღეიდან სახელით ხარ, სახელით. რა ვერ გაიგე? რა სახე, სახელი ხაჩო მქვია რა. ქურდი ხარ, ქურდი დღეიდან ქურდი ხარ, ადამიანი რა ვერ გაიგე, ქურდი ხარ. განაბი ხარ. ქურდი, ილოსა. განაბი ხარ ბიჭო. განაბი ხარ, გაიგე? თვალი გაახილე ძმაო. დროზე მომჯობინდი ბიჭო, მთელი საძმო გველოდება იქით, ხო იცი? კიდე ცუდად ხო? ბიჭო, ხაჩო დაგვიბრუნდი. არა ბიჭო, ის ვითომ ესიზმრებოდა. შენ გენაცვალე ბიჭო. ბოლოს რა გახდა, იმის მერე ცუდადაა. ვახ, ექიმი, ექიმი! ბიჭო, რა მაგარია, თო დაგვიგაზია საბერძნეთში, ჩემი ძმა. დეტექტორი წყობშია, ხომ? კი, დიახ. და ვენტილაციის მილებიც დამონტაჟებულია. ნახეთ? კი, ვნახე და მოკლედ ყველაფერი ისეა, როგორც დამპირდით. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა თქვენ. მადლობა. გილოცავთ კიდევ ერთხელ ამ შენაძენს. მადლობა. მაშინ მე დაგვტოვებთ. კარგად. ნახვამდის. აბა რას იტყვი? აღარ მჯეროდა. ხო, ნუ ხელი ქონდა შესავლები რა და გაიწევა მაგიტო. ჰა, როგორია? რამე მშვენიერე, მაგრამ შენ როგორ მოახერხე ამ სახლის ყიდვა, ცოტა მიკვირს. მაგარი პირობები ქონდათ რა. გადახდის და გარეთ გაიხედე? როგორი ხედია ნახე? კი, და მარცხლა ძალიან ლამაზია. ხო, ბავშიც შეძლებს, რომ ეზოში ითამაშოს ხოლმე. როდის გადმოხვალთ? როდის ითამაშოს ბავშვმა? სად გადმოვიდი ამ ცარიელ კედლებში? <laughs> ესენი მალე დაამთავრებენ და რაც საჭიროა ყველაფერს შემოვატანინებ ეგრევე, თო? ნუ მებლატავები რა. აი საერთოდ იმაზე ვფიქრობ, მივიღო თუ არა შენგან ეს ბინა. რას ამბობ, ელენე, რაც მე ამისთვის ფული ვაგროვე ამდენი წელი. მერე კიდევ ჩემ შვილს მინდა რომ ჩემგან სახლი მაინც ქონდეს რა. ისედაც ამდენი რამე დაგაკელით. არ მინდა რა ეხა ის სენტიმენტები. სენტიმენტები რა შუაში? უბრალოდ ვთხოვ რომ მომეცი რა შანსი ვიზრუნო შენზე. ჩემზე? ბავშვზე. და შენზეც. ოხ, რა გვიან გადაგიწყვეტია ეგ ამბავი? კარგი, მოკლედ ბარგის ჩალაგება დღესვე დაიწყე რა. მოდი ჯერ ყველაფერი დასრულდეს და ბარგს მერე ჩავალაგებ. რომელ სართულზე არიან? გეუბნები ელენე, ხელოსნები მალე დაამთავრებენ. რო ვერ იგრძნოს. ავეჯს, რაც საჭიროა, ყველაფერს შემოვატანინებ და თქვენც გადმოხვალთ რა. ხო ხედავ, გამზადებული ბინა ჩაგვაბარეს რა. მაგარია რა. გაიხარე ძმაო. მოდი გადათვალე მაინც. ტელეფონს უპასუხებ და მოვალ რა. კი ბატონო. ეს ვინ არის? გისმენ? რას მისმენ? შენ ჩემა უპასუხე რა ტელეფონს, იქნება გაგვსურვეს თო? მოიცა, შენ აქ ხარ ბიჭო? აუ მერე გაგაიასნებ ყველაფერში რა. ეხლა მამაჩემი იპოვე, გირაოს მაყუთია რაღაცა საჩალიშო. მალე ქენით ბიჭო, თორე სამივეს გვსროკავენ თო. მოიცა რა, დაგიჭირეს? სად დაგიჭირეს ბიჭო? ბიჭო, პორტში ვარ რა და რამე ქენით ბიჭო, ეხლა მალე 8 დღეა აქა ვარ თო? რა? აუ, ლადოს დაურეკე. მაგასაც აქვს ბიჭო რაღაცა ფული. რამდენი გინდა ბიჭო? კაროჩე, კაცზე დესიტიში რა. სამივე დაგიჭირეს ბიჭო? ო, იასე. ანუ 30. და 30-ია რაღაცა ფული, ჰა? რაცა ეგა რა გატირებს ბიჭო. რატო, ტო, რატო? პროჭამ ხო არ გადაგაგდოთ ბიჭო? ვერ დავიჯერებ ძმაო. ჰა? კაი, ეხა შენი ნერვები არა მაქვს რა, დაგირეკავ რომ მოვახერხებ რა. დროზე ფული იჩალიჩე ბიჭო. მაცადე რა, მაცადე დამირეკე ნახევარ საათში. ვა, დაჟე რა იშოვე ბიჭო? იდი ნახო. აუ, იმენა გამოუტრაკეს ამ ბიჭს, ცხოვრებას აიწყობს უნგრევენ ისინი. ალო. რა შვები ელენე? რავი, ბარგს ვალაგებ. ხო? დაიწყე უკვე? ხო, რა იყო? არაფერი, პატარა ჩეპია რა. რა? რა და რამოდენიმე დღე ჭირდება ამ ავეჯის მოტანასო, სანამ ავაწყობთო, სანამ ჩავლაგდებითო. <laughs> ხო და დავგოინდი რა. აბა რაღას ჩამალაგებინე? ბოდიში რა. ამ დღეებშივე დავალაგებ ყველაფერს. შენი დალაგებულის დედა მოვტყან მე. ვახ ჩემი. ო, იმენა გაიშარა თავი. ფუშ. იმენა ოჯახი დაუნგრიეს. ამას რო ფული მისცა უკვე. რა ვარ? რაო ძმაო? რაღაცა შეიცვალა და. არა და მეთქი მეშველა ლადო, დავლაგდი იქ რაღაცა ხო გესმის? რომ მახსენდება, აი მინდა რომ ყველაფერი გაგინოთ ბიჭო რა. თუ თქვენ სირებო მან. ავიგეთ ბიჭო, შენ მართლა რა გაუტინდო? შევიგნეთ ბიჭო, რა იყო მართლა და მოწევა ხო არ გაგისწორდება ე? ამით ერთი ნაპასი დარჩა, აღარა. სპარტაკა სადაა? რავი, ძინავს ალბათ. აჰა. სპარტაკამ მე დამირეკა და რა მითხრა არ იცი? აღარ დამირეკოთო. ვოლინს გავდივარ და რაღაცებს მებაზრა. შეიძლება მოწეული იყო, მაგრამ რა რაღაცებს მებაზრა. მოდი მეც აღარ დამირეკოთ რა. და ვაფშე მეც აღარ დამირეკო. ხო, ძმაო, შეგვეშვით, გაგვეშვით. ე ბიჭო, მოიცა რა. მე ის უფრო მაფიქრებს, ბიჭო, ტოლიკა რატო არ გამოდის ამდენი ხანი სვიაზეთო? აპრილს მე. ხო მშვიდობა. ეს გამაგიჟებს. ლადო, რა ჭირს ამას? ბიჭო, შენ ასე ვერ მოდიხარ რა მოხდა, ა? რა, მაგას მეც ვხვდები შეჩემა ვერ დაწვი? ამდენი ხანია არ გამოჩენილა ტიპი ვერ ხვდები ეხლა მართლა შეჩემა. რაზე იძახით ბიჭო? რა რაზე იძახის ბიჭო? ვერ ხვდები ტიპებმა რომ თავზე დაგაჯვეს ბიჭო. და შეგისრულეს როგორც გოიმ შეგიპამპალეს. ხო, რო გაგიცალიძეს, რო გაგიცალიძეს და გაქრნენ. ვერ ხვდები დებილი ხარ შეჩემა მართლა? ვინა ბიჭო, ტოლიკამ? ტოლიკამ და იმ პროჭმა ბიჭო, როგორც გოიმი ისე დაგასრიალეს ბიჭო. თუ თქვენი რა ფული გამომაჭამეს, ლადო? ნუ წუწუნებ ბიჭო, დაგიბრუნებ მეთქი, მართლა უნდა ამომადინო შენ? დაგიბრუნებ რა. ნუ ხმაურობ ერთი თუ კაცი ხარ, რაც ეს დამიბრუნებ, შენ თქვენ რამხელა ფული აგეხათ, მაგას ვერ ხვდები ბიჭო? აუ შემეშინე. აი ბიჭო, რა იყო, რაღა აზრი აქვს, რა ვერ დაიკიდე შეჩემა, რაღა აზრი აქვს. ვიცნობ ბიჭო მე ტოლიკას, გაიგე? და რაღაცა სხვა თემა იქნება მანდ რა და აიხსნება ყველაფერი რა. არ აიხსნება და დალჩენ მე ვიცი როგორ ვიმოქმედებ ბიჭო. აი ბიჭო, თუ აგიწია შაქარმა შეჩემა. მაიცა ერთი წამი სროკიდან მირეკავე. სროკიდან? ალო. ამ შუაღამეს როგორ. არა, ეს გივი შენა ხარ ბრატ? გივია შეჩემა. ვა შენ გენაცვალე მე. გივია ბიჭო? ო. გივი წინცა? ო. შენ გენაცვალე ბიჭო. ხომ მყავხარ მაგრად ე? საკაიფოდ ბიჭო, მაგარი ამბავი მაქვს. მაგას მერე გეტყვი, მაიცა, ბიჭები როგორ არიან, ეგ მითხარი. საკაიფოდ ბიჭო, აგერ ერთად ვართ რა მე, ზუკა, ვატო და ლადო. მოკითხე. ვაიმე, როგორ მომენატრით ყველანი, ხო ხართ ბიჭო მაგრად? იასნია. ლადო ჩამიკოცე. ბიჭო, რა ხდება აბა შენკენ ერთი ეგ მითხარი? ხო არაფერი გიჭირს ბიჭო? არა, ბიჭო, პირიქით მაგარი ამბავი მაქვს, თო. რა ამბავი აბა? ბიჭო, უცებ შეწყალება გამიკეთდა და ხვალ გამოვდივარ რა. მერე მოაწერე ბიჭო ხელი? რაზე მოაწერე? ვინ ეს მოუწერა? ისლა ბატონო. არა, ბიჭო, რა ხელი მოვაწერე, უდოა რა. კაი, უდოა რა. მერე მე არ უნდა მცოდნო და ბიჭო აქამდე ეგ ამბავი? რატო არ ეხლა გავიგე და გეუბნები, შეჩემა. ეგ ჩემებს არ ვეუბნები რა სიურპრიზის პონტში და ხვალე ხო დამხვდებით ბიჭო? იასნია ბიჭო, დაგხვდებით აბა რას ვიზავ. პროსტა როდის უნდა მოვიდე ეგ თქვი შენ? რა? რა? ხვალ რო იყოთ ესე დილის ცხრისკენ რა. ბაზარი არაა ძმაო, აბა ხვალამდე შენ გენაცვალე ბიჭო. ვა. აა თქვი. თქვი შეჩემა. რამე თქვი. ძლივს არ გავიგე ბიჭო, კაი ამბავი თო. გამოდის შეჩემა? რაო თქვი ბიჭო ნორმალურად ეხლა. ო რა, უშვებენ რა. აუ ხათ საღოლ ძმაო. ხო რა, კაროჩე, ნუ აი რაღაც შეწყალება შეეხო და ცხრისკენ უშვებენ რა. ნუ შეწყალება რა უდოა რა. აუ დო ესე იგი? ხო. საღოლ მაგრა გაასწორა ბიჭო. და რომელზე გამოვა დილით? ხო, ცხრაზე. დილის ცხრაზე? აუ რა ყლე დროა რა დგება? ე ბიჭო, შიგ ხო არა? კი. კაცს როგორ რა დგება? პროსტა ვამბობ, შეჩემა ყლე დროა ეხლა. ბიჭო ეს რომელიც ჩემი ცინცას შვილზე ამბობთ გივი კოძა ბიჭო, თქვენ კლასელზე. ხო, ბიჭო, ხო. ბიჭო, დილით მე ვერ წამოვალ, სერიოზული საქმე მაქვს და. რო შეიკრიბებით სადმე დაჯდებით დარეკეთ რა და მოვალ რა. ბაზარი არა აქვს. შენ რა გაგვიტრაკე ძმაო საქმე, წეღან შენ არ იყავი აღარ დამირეკოთო? ან ძმაკაცი არა გყავს რა გინდა ვაფშე ბოლო-ბოლოს? შენ შვილო, ბიჭო, ჩემ ხელში გაზრდილია ეგ ბავშვი, ბიჭო, შენსავით და ამათსავით. მერე რას უმტეხავ შენ ჩემის რა გიწყდება ჩემთან ჩემზე კაი ტიპებთან მოძრაობ თუ ვინ ჩემი აუ შემეშვი რა ვაკო. ჩემი სერი. შენ ხო დილით ელენეს ვერ ეთხოვები მანქანას? რა მანქანას ვეთხოვები? ბოდავში გაქვს შეჩემა? რატო წააყარე ჩეჩე? წააყარეთ? წავაყარეთ კი არა, ბიჭო, მომისმინე? იმ ფულს, სახლის ფულს, რაც ამერიკაში მოვაგროვე, ძლივს აქ დავამატე, რამდენიც საჭირო იყო. გოგოს ვუთხარი, ბარგი ჩაალაგე მეთქი, სახლში უნდა შეგიშვა და რამე. და ვიღაცა პროჭამ შეჩემა ბანძებივით გადაგყარათ და ჩემი გამოსაყვანები გახდა. და ჩემი ბლյად. იმენა ძმრა დამომადინა ბიჭო ეს გამოყვანა, ე. მე მკითხე ეხა. ცვეთში ძმაო. შეგწხვეს ბიჭო. არ გიტყდება ჩემი ძმა? ბიჭო, რას ბლატაობ შეჩემა? წადი რა კონტეინერში ჩაჯექი შეჩემა. აუ მაცადე რა მე მიხედავ. რას მიხედავ ბიჭო? ეგ პროჭად ჩემი მოსაძებნი გახდა და ტოლიკას და ყველა ბიჭო. აუ აი არავის არ ვატყევინებ რომ ლადოს შვილი გოიმივით ვიღაცამ გადაადო მით უმეტეს პროჭამ ბიჭო. შემეშვი ეხა რა. შენ კიდე წადი რა შეჩემისა და გამოართვი რა ეს მანქანა რა ყოფილი ცოლია ბოლო-ბოლო ე. რა გაყვირებ ბიჭო? მაცადე რა. ეს დაგჭა ცოტა, სუშნი ექნება შეჩემა. სხვა მანქანას ვიჩალიჩებ ბიჭო, შემეშვი. მიდი მერე. რა მანქანას ნო? რა ვიცი. ფუ შენი დედა მოვტყან ვინც არ უნდა იყო. რომელი ხარ? ელისო ვარ, შვილო, როგორ ახარ? აა, ელისო დეიდა, თქვენ ხართ? როგორ ხართ? კარგად ვარ, შვილო, სპარტაკიმ დამირეკა, სპარტაკი. რაო, ტო? რაო და კარგად ვარო. ხელი მომიწერა ერთმა გოგომ ამერიკაშიო, მოწვევაც გამიკეთა, ფულიც გამომიგზავნაო. იცნობდი შვილო შენ ამ გოგოს? არა, არ ვიცნობდი. ასე მითხრა, რომ მალე გაგაცნობ ჩემს მეუღლესო და ბიჭებსაც გადაიცი, რომ მალე აი ეს წავიდა სერიალიდან ესე იგი? ბიჭო, ეგრე ამბობენ და რავი. ხო იცი, იმენა დედა ჩემივით მიყვარხარ, ტო. თუ რამე დაგჭირდა აქა ვარ. კი, შვილო, კი, ზაკუნა, გაიხარე დედა. აბას ბოგამ ელისო დეიდა. რა შეაგინა? მა! ლადო! მამა! დაყრდით იბიომად? გააღე რა ბიჭო კარები რა ერთხელ მაინც რა სულ უნდა გეძინოს რა შემეცით ბლյად რა. ე ბი ბატო! ჩამოხვედი ხალო? შენ სირო, მოდი წაიღე ესენი. შიში მოგევლე. ო, გადი, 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 ოფლიანი ვარ ისედაც. მოდი, მოდი, ოუ რა არის ეს ები? სად აგდია მამაშენ? სად იქნება შიგნით შემოწევს? ნახე რა შპალერი მოხვდა. ფუ, რა სუნია, რა სუნია, ყარს აქაურობა. ჩაიჯვით რომელიმემ, რა არის ეს, რა აქაურობა ტო? გენაცვალე. მოდი დედა, მოდი, მოდი, გენაცვალე, დუდიკო. კაი, კაი. მყავხარ შიგნურად, დედე. წადი, წადი, განიავეთ ხოლმე სახლი აყროლებული რო ხართ. რა არის ეს, რა საგავს? გვეუბედურებ. გვხოთებ რა, კაცო. მოდი, მოდი, დაჯექი ერთი. მოდი, მოდი. მოდი, დედა. სულ გეფერები, ქალო, ხო არ გიტრაკებ. ტრაკი უნდა გქონდეს, რომ გამიტრაკო, შეუტრაკო. კაი, ხო, რა გჭირს ხოლმე, ქალო, ან დარეკე რომ ჩამოდიხარ, პირდაპირ რომ დამადგები დახვდები მაინც, ან რაღაც. შენც ეხლა დამხვდებოდიო. ხო, კაი, კაი, როგორ ხარ მოყევი? როგორ ვიქნები შვილო თქვენ ხელში? არა, მითხარი ერთი, ამ მითხარი. როდემდე უნდა გარჩინოთ მე ამ ასაკოვანმა ქალმა? როდემდე მითხარი? მომისმინე დედი. მე ქუჩა მაჭმევს და ქუჩა მასმევს, გაიგე? აი, აი, აი. მიდი, ერთი საჯგალკა მომიტანებ და მომიკიდე. სიგარეტი გაქვს? ქუჩა არ გაწევინებ სიგარეტს? აი რა შენთან ლაპარაკი ხო არ ზაკა! სად ტრაქშია ბიჭო ზაჟიგალკა? აქ იქნება სადმე, რა ვიცი მე. ბებო წავედი მე რა. რა იყო შენ? ჩემი მოსვლა გეწყინა შენ ჩემისა? შენი მოსვლა წყინდ ბოზებს. აბა რა იყო მითხარი? გივიკო გამოდის სროკიდან და უნდა დავხვდე რა. ხო გახსოვს გივიკო? გივიკოს რა დამავიწყებს? რაც მე ფულები მაქვს მაგაზე ნარიცხი. შენს გამო. შენ სირო. აუ, კაცი სროკიდან გამოდის, რა გჭირს ე? წავედი და მოვალ მალე. მიდი, მიდი გააჯი. დედი, ზაჟიგალკა გიშოვეთ, მოდი დედი, მოდი მომიკიდე. ა დედი, გენაცვალე, როგორ მომენატრე, შენ გენაცვალე, არ ჩაეტია ესა. ჩატ. ზდაროვა ბიჭებს. ზდაროვათ მეგობრო. აა როგორ ახარ შენ გენაცვალე? მაგრა ზაკა, შენ რა ხარ ჩემი ძმა? საკაიფო ცდო რა, პროსტა პატარა სროკივით მომიწია, მაგრამ ეხა ხოჭზე რა. ხო მშვიდობაა ტო. კი, ტო დავალაგე ვაფშე ყველაფერი. აუ ძმა ხარ ტო. შენს კი რა ხდება? არაფერი რა ვიცი. ძველებურად. ბიჭო საკაიფოთ ყველაფერი ტო. ოჯახში როგორ ახართ? ლადო როგორაა მომიკითხე მაგას ვენაცვალე. გადავცემ აუცილებლად. სხვა? არაფერი რავი საკაიფო ძველებურად. ბიჭები როგორ არიან? მაგრად, ბიჭო, აი ეხა გივიკო გამოდის სროკიდან და მაგას უნდა დავხვდე. ციცატო? ო! ვა, მიულოცე მაგრად გამიხარდა, გენაცვალე. გადავცემ უეჭველი. აუ, თურმან! ბიჭო, კაროჩე, რამეს ხო არ ჩალიჩობ შენ? ბიჭო, აი გადავდივარ ეხა ბიჭებისკენ, ვკრავთ რაღაცას. ო, ჩამსვი ძმობას გაფიცებ რა. ო! ბიჭო, ვიღაცის ჩატეხვა მომიწევს პროსტა. ძმობას გაფიცებ, გივიკოს პონტში მინდა და მოგხედე რა. აი პროსტა არავინ გაიგოს. რა? არავინ გაიგოს მეთქი. გაუტყდებათ მაგრად. არა ბიჭო, ვინ უნდა გაიგოს, ღადაო ბრო. რამდენს აიღებ რო ვიცოდე? ორი. ორი? ხო და ფასი რა აქვს, ფასი? 80. რამდენი? 80! რა ამბავია მაგათი დედა მოვტან მე ეგრეა და რა ვქნა ძმა, ურაგანია ზატო. რა არის? მაგარია. ხელა ხმაზე ყვინი. ო, იმედი. რა ვერ გავიგე. ხო. კაია. მაგარია. შენ გენაცვალე, სპასიბა თურმან. როგორ? მადლობა რა. არაფერ გეკადრება. ძმა ხარ. დავაი. თურმანაზე კაი პონტი მე მაქვს ბიჭო. კაცი მელოდება უკვე ტო. გეუბნები უფრო კაი პონტი მე მაქვს თქო შეჩემა და თურმანა რაღაც გვინდა ტო. გაქვს ფული? მიდევს რაღაცა ყლელარები. აუ სპარტაკამ ნახე ბიჭო რა ფოტოები დადო ძმობას გაფიცებ. მე ეს გორილა ვინაა შეჩემა? აი ეს ამას უბერავს ბიჭო. რა გინა ვიზა კი გააძრო და. ხედე. რა პოზა არის ეს? ალა იქით მეგობრებო, ალა იქით რა, ალა იქით რომ მიმაჩუქეთ რა, რომ მიმაჩუქეთ. რა ლომი რა იყო ზოოპარკში ხარ შეჩემა? რა მინდა ტიკტოკერი გავხდი. ვინა? ტიკტოკერი. ეგ რა ჩემი სირია. ალა იქით მეგობრებო, ალა იქით. ინსტაგრამის პონტია შენ არ იცი რა. ეს ტელეფონი რატომ ეცნობა? აი ლადო რო დათვრა იმ დღეს ხო გახსოვს? თავზე რო დაგარწყია. თავზე დაგარწყია? არა, ბიჭო, იგონებს რაღაცას ერთი. ხო და მაგ დღეს მაჩუქა ეს ტელეფონი. ლადო ჩემი ძმაა. მაგარი ძმაა. ჩემთვის არაფერი არ უჩუქებია მაგ ჩემისას, ე. ბიჭო, მომისმინე, რა ტიკტოკერი გახდი? ხო, ტიკტოკერი გავხდი და ფულებს მჩუქნის ხალხი. ეგ როგორ, ფულებს რა პონტში? ქოინებს, ქოინებს ჩუქნიან. ეგ რა ჩემი სერია? ვაიმე, კატა მაჩუქა! ვაიმე, კატა! ვაიმე, კატა! Yes! Yes! დამშვიდ. Yes! ეს მართლა ზოოპარკშია მე მგონი შეჩემა. რა წასაყვანია ზოოპარკში მინიმუმ. წასაყვანი. კაროჩე რა. გააძრე ერთი ის ფოტოები მაშინ. ამას კი არა ბიჭო, ამას შეხე. ეს რა არის ბიჭო? ხო რაც არის ეგ არის, დაჯექით რა. რა დავჯდე ბიჭო, ამაში არავინ დამინახოს, სად უნდა დავჯდე? რა იყო დარტყმული მანქანა ვნახე და ვიყიდე იაფად, რა მოხდა? ეს დარტყმულია თუ მოტყნული შეჩემ? აა დაჯექით მეთქი რა ბიჭო. ამითი ბიჭო კაცს როგორ დავხვდეთ, ტო? რა იყო, ეგეც არ მყავდეს, ეხა მაიცა რა, მოდი მეთქი ბიჭო. გადა ბიჭო, ამაში რომ ფანებმა დამინახონ, მაგრა გამიტყდება მინიმუმ, ტო იმიჯის ამბავია რა ბიჭო. რა ვი ფანებმა ბიჭო, რა ტრაქს ნუ ათამაშებთ ბიჭო, დაჯექით მეთქი. შენი მეძე რო კაცი იქნება რა. გამოდი. ცვეთში ძმაო. რა? რაც გაიგე? თუ თქვენი უმადური. გვერდიც არ ეკრება ამ დედა მოტყნულს. ელვა გამოწიე და შეეკრება. ცოტა მშვიდი, ცოტა შარიანი. ასეთია ეს ჩემი უბანი. სამ ფერი უყვარს სამი. შავ, შავი და შავი. ცოტა მშვიდი, ცოტა შარიანი. ასეთია ეს ჩემი უბანი. სამ ფერი უყვარს სამი. შავი, შავი და შავი. აქ არის ჩემი ბინა. აქ ყოველი დილა ამას შეხედეთ ბიჭო, ვინ გამოვიდა? ამინ. მოდი აქ. ჩემი ბიჭო. გივი ჩემი ძმა, ტო. მანქანას რა შეშე? ბიჭო, საბოთას გილოცავ, ბიჭო. რა ვიძია? ნახე იმენა რა დაგამკვიდრე შეჩემა, იმენა შენ რო გევასება, მოუტყან ნახე რა. გაზ მომიტყვი ბიჭო, კასტეტია, შო ბიჭო რა, ტო რამდენი დაგიკლია ე? პროჭი ხო არაა ბიჭო, სროკიდან მსუქანი გამოსულიყო. გებული იყავი შეჩე. აუ მაგარი ბიჭო, როგორ გამიხარდა რო გავიგე ჩამოხვედი ტო? მეც გამიხარდა რომ გამოხვედი. რამდენი წელია არ მინახია. აბა. სპარტაკა სადაა ე? სპარტაკა გაგვითხოვდა შეჩი. რა კონჩი? აბა. აი მერე მოგიყვები რა რო დავა. ვა. რა შვები შენ კიდე კაი ხო? არა ბიჭო რა კაიფობ სხვა ხონზე ვარ ვაფშე და ესე ვაპირებ ყოფნას რა. ვმუშაობ და არ ვიცი. აი მერე იბაზრეთ ეხლა. ვაგდები რა. ბიჭო, მეც ეხლა მაგარი ტრეზვად ვიყავი, მარტო ვარჯიში, ლოცვა, კითხვა ხუღად ხარ და ესე უნდა ვიყო. მაგარია, მოუხდა სროკი შეჩე. ა მოუხდა რა, აბა სად ვიგულაოთ, რა ვიგულაოთ, რა ვქნა დღეს? წაწავიდეთ შეჩე. მანამდე შენ ეს გაჩუქო, იმენა შენთვის გავაკეთებინე, შენ ძმობას ვფეცავ. ჰა, რა ვქნათ ეხლა, თქვი ბიჭო, რა ვქნათ დღეს, ჰა? სად რა გაგისწორდება თქვი და წავედით, დავაი. რა გაგისწორდება? ეხლა გამოვედი, ბიჭო, რავი სახლში რა, ესანე ბავშვები ცოტა მოწესრიგდე რაღაცა. რა იყო, ჩაიჯვი? რა შუაში? აი რა ბავშვები, რამო რა შეჩემა რა მერე. ბავშვებს სულ ნახავ შეჩემა რა იყო ტო? ჰა, სად წავედი? ხო. ხო, აბა რა, რა. ბავშვებს სულ ხო, დავაი. რას ეწევის? ეს არომაა რა. მამე ბიჭო. ვეიფი აქ. ა მაგარი გემო. არა რა აბოლებს, გემოები აქვს მაგარი. მაიტა. რა მაიტა მე მექნები, რა პასია გაქვს რამე? ჰა? გაიცა ბიჭო, აბა ფხიზლობ. ეხლა გამოვედი შენ. შეარგე ბიჭო კაც, ტო. გამალაგებს ერთი ნაპასი რა. აი წავედით ეხლა რა. არ მაქვს, მაგრამ მისამართი მაქვს დავგაზოთ და ავიღოთ. რა მისამართი გაქვს? ციხის კარებიდან მისამართზე მიყავარ ბიჭო? ეჭემა რომელ საათზე გამოგიშვეს, რა ვქ ძლივს გავიღვიძე ისედაც. ო დაგერეკა ძმაო ადრე და დაგხვდებოდით ყველაფრით ვაფშე რა. იასნია, ტო, კაი დაჯექი და რა დაჯექი ბიჭო, მისამართზე უნდა წავიყვანოთ ეხლა? აუ რა იყო ბიჭო, 100ჯერ ამიღია, ა გეგონება, კაროჩე რა დაჯექი. ეს რა არის, რა მანქანაა, რა მოდელია? რას გავ? აუ დაჯექი რა. ამოდი ბიჭო მაგას არ ვამბობ. მე არ ჩავჯდები ძმაო. რა ატრაკებ დაჯექი. ამით უბანში არ მიმიყვანოთ, რას ვატრაკებ? აუ მოდი რა დაჯექი, ვიყავით. ამოდი თორე დაგტოვებ ეხა აქ, დაჯექით როზე. რა იყო, ორი წელი დაგტოვეთ, თავმოყვარეობა დაკარგეთ, ეს რა არის ბიჭო? მოდი მეთქი ბიჭო, დაჯექი. თავმოყვარეობა რა შუაშია დაჯექი. აბა ეს თავმოყვარე კაცის მანქანაა, ნუ გადამრიე. დაჯექით ბიჭო, დაჯექით, წავედით რა, მოვშორდით რა აქაურობას. აი 2 და 4-ია მექანიკა. გაი, გაი, გაწესე კი. მისა, ხო? მოიცა ერთი წამი. ფოტო გააწვი? ჰა? ბიჭო, ვიღაცა იყურება შენ. მერე რა ყუროს და ანუ რა გავიგეთ, რა ვატოვებ, რა. ესაა ხო? ეგა. ეგა. აა ხო, აგერ აი. ეგა. ბიჭო. ბიჭო! ხო. უცებ რა. დავითრევ და ჩამოვალ. მიდი, მიდი. ჭომნად ჩეჩი. რა იყო ბიჭო, პირველად აგვიღია თუ მეორე? შედი ბიჭო. შედი, მაცადე მერე, ტო. ვაი, შენი ბინები არა ბიჭო. ბატო. მიდი ტელეფონი მათ ხო ეს შემარბი ერთი კრისტალზე სანამ ესენი ჩამოვლენ. რა იყო შეჩემა ამ წამს გამოხვედი. მერე მომენად რა, გავერთობი, შემარგე ბიჭო, რა იყო, ტო, მომენა ე. რავი ძმაო, შენ უკეთ იცი აჰა. თან ხვალიდან ხო იცი ყველაფერში უნდა დავლაგდე ვაფშე იმენა საერთოდ ძმაო. კაი სიზამ, კაი, მეც ვაფშე ყველაფერს თავი გავანებე ძმაო, გადავაგდე ყველაფერი. იმენა ტრეზვა გვარ რა. ხო? ხო. ხო. თან მინდა რომ ელენეს შევურიგდე რა. მერე? მერე? რავი, მერე ბიჭო, ესანეს რომ ნახავ. ძმობას გაფიცე. ხო. კითხე რა ელენეზე. რას ფიქრობს, ვაფშე მაქვს შანსი, არ მაქვს, ხო აძე ხარ შეჩემა. რავი, ბავშვობის დაქალები არიან, ბიჭო, ეცოდინება რამე რა. ეგრევე, ბიჭო, ეგრევე. შენ გაიხარე. ნახე, ბიჭო, მთლიანი ხაზი დავიჭირე, ტო. ვა! პირველივეზე. რა მაგარია შეჩემა. ხო და შეირგე მერე. და ესაც ჩამოვკრა კიდე ერთი. თუ მოიგე რამე გამოიტანე მეთქი შეჩემა. ბიჭო, შენ შენ ხო არა გაქვს, ე? რამხელას კვირიან ნახე ამათი. ჩავარ და ვერ ხედავ? ბატო, ბატო. ესენი უმეჭველი შემაბრუნებენ. წამომოტყდეთ რა. კაი ბიჭო, ჩამოვა საწავდნენ, ხო არ დავაგდებ რა. რამხელას ყვირიან შეჩემა. ოღონდ მანქანაში ვჯდები ყრეზე ვკიდე. წადი დავიადე. როგორ ბრძანდებით გამარჯობა. არა ბიჭო და მაგის ყლევა. აი წამომალე გველოდებია. გაუმარჯოს ნუ. მაშინ. გაუმარჯოს. ხო არაფერი გაქვს. არა ძმაო, რა უნდა გქონდეს პროსტა რაღაც დაგვეკარგა, მაგრამ ვიპოვეთ რა, დავიადე, გაიხარე. კაი, კაი ძმა, კაი. მადლობა ჩემო ძმაო ყურადღებისთვის. გაიხარე. მოდი, კაი კაცი. მოდი. იკა. ოშ, აჭერი, ბიჭო ჩემო. ტრუბაში ჩავარ და შეჩემა რა მექნა? მთელ კორპუსს ესმოდა, ტრუბაში კი არა, ჩამოდი. მე კორპუსს ესმოდა, დავაი დავგაზეთ ეხლა დროზე აქედან, ო. დავაი, დავაი, წადი რა. ხო გაგრია. ბიჭო, ახე რა მიდი მერე სუნი მაგას კი არა ჩვენ გვაქვს. აუ დავ ბიჭო, მეთქი ნამიდე დამო. აი ესაა ძმაო. ხო, ბატო. მაინც ერთი წამი. ცუდად ვარ. რა რა ცუდად ხარ, წამო. ბიჭო, რა მხელა რესტორანი ყოფილა, ეგ აქ. რა რესტორანი, ეჭემა ბურგერ ბარი. ერთი წამი, მოდი უშველოთ ამას, ცუდად ვარ. რა გიშ დაჯექ. შეგაღო ნატო. მოუტანა ამას. მაგაფერს რა. რა გჭირს ბიჭო, შენ რა გჭირს, რას უშვები? მე რა შუაში ვარ შეჩემა მოწია კაცო. ბიჭო, ხო კარგად ხარ ე? არა, აი დალიე წყალი და ეგაა რა. კაი, რას აკეთებ რა შვები? სირცხვილი. რა იყო ბიჭო, რაღა მოდულის წინ მოგინდა შეჩემა თავზე თავის დაბალი. რა მაგრად გადავუსვათ. აი, წამო ბიჭო, წამო, ო. ეხლა შენი მიდი შენ, დავაი, მიდი. წამო, წამო. წამო რა მალე შე. შეიყვანეთ ბიჭო რა დასვით სადმე. მოიგე? მენიუს ვარჩევს. მენიუს ვარჩევ. აი ეს მინდა რა. ხო, უთხარ, წამო. აი ეს რა არის? აი ჩვენი საფირმო ჰოთ-დოგია. აა, აი მაგით დავიწყებდი. ესე იგი, იქ იყოს ოთხი ცალი, ხო, ხუთი, ექვსი იყოს. ჩიზბურგერი ოთხი, ხუთი, ექვსი ცალი ეგ, რა ვიცი, იყოს ექვსი. კიდე დიდი ფრი. ფრი ბევრი, აუ, ექვსი, შვიდი, რვა ცალი იყოს, ყველი სოუსები, ეგეც ეგრე რვა, ათი იყოს, ათი ცალი ყველი სოუსი, ხო გაქვთ? დიახ. და კოკა-კოლა ერთი დიდი ოღონდ რა, ერთი ცალი. ერთი დიდი კოკა-კოლა. აჰა. აი ეს რა ერთი შეჩემა მარტო ხარტო. აა, რა, მაინც ყველამ თავისი შევუკვეთოთ ეხლა, მე ჩემსას ვეუბნები რა. ჩემსას ვეუბნები. ბიჭო, მოიცა ერთი წამი რა. მიდი თქვენ ადით და მე შევუკვეთავ რა, გამარჯობა. გამარჯობა. ხო. ცივი ყავა გაქვთ ნაყინი და ერთი იყოს ეგეც ბიჭო, მიდით მეთქვი რა, ვერ ხვდებით თქვენ შეჩემა ზომას. ამოგვიტანე. აი ეს გეტყვით. ხო, მიდი. რა გინდა გივი? მე აი ზუკამ რაც შევუკვეთა ეგ მინდა მე. მოიცა ყველაფერი შეჩემა. ხო. და აი ეს მინდა. და აი ეს უნდა. დიახ. ორი. ნეტა იმდენს რომ მიმაღწევინა. ყოველ დღე აი ესე მომაწევინა. მერე ყოველ დღე ესეთი ბურგერი სახლზე შემაზელინა. მეტი არაფერი მინდა ძმაო ვაფშე. კიდე? კიდე რა? კიდე რა გინდა მეთქვი შეჩემა? ვაფშე? ქერა ნაშა მინდა, იმენა ქერა. არა, შავგვრემანიც მინდა. ან ერთად მინდა. ერთად მინდა. ორივე. და მართლა არაფერი არ მინდა. ანუ რაც თქვი და ეგ. რა გჭირს ბიჭო შენ რა იყო? შენ ჰარმანს არ უკიანი ხარ ნორმალურად ჭამეთო? არა, ახლა გამოვიდი, მონატრებული ვარ, ეს რაღაც. ჰარმანს არ უკიანი. გივი, როგორ გაგისწორდა ბიჭო? გაგისწორდა შეჩე? ბიჭო, მე კი გამისწორდა, მაგრამ თქვენ ვიღაცა პირველ ჭამ როგორ გაყიდავათ? ეს გოემები ესენი. აროჩე რა. აი ბიჭო, შემეშვით რა. შემარგეთ რა. შენ კიდე სულ ეგ უნდა მახსენო, ოტო. შენ ისა თქვი, დალშეს არ წავიდეთ საგულაოდ, ბიჭო. აქედან რო გავალთ, დავტვრეთ ღორებივით, არ გინდა? აბა რა. რა. არა, ღორებივით დავტვრეთ, ბიჭო, ეხლა აი მე შევჭამ. ცოტა მოვიხოდები და სახლში უნდა ავიდე რა. არც კესარე მინახავს, არც ბავშვები, არც ჩემები. არა, რა დავთვრე მაინცათო. ჩაიჯვა, ხო? რა იყო ბიჭო? ხო, კაი. ბაზარი არაა ძმაო, მაინც ოჯახია და ნახე ეხა მესმის იმათიც. ბაზარი არა. მაგრამ რავი, გაკა. ხო იცი დღეს რა დღეა? იცი რა ივენთია დღეს? რო გეუბნებოდი ბიჭო. ვატო. იმენა აი დღეს, აი თბილისში ყველა ტოპ ნაშა ვინც არიან, იმენა მანდ მოიყრიან თავს, მაო. ხო? ბიჭო, მე რო ისევ იქ დავბრუნდე, იმენა შანსი არაა ძმებო. მეც ეგრე ვარ, შენ ძმობას ფიცავ. აბა რა, ვატო, აბა რა. მეც ბიჭო ეხა რა ვიჯექი, მაგრამ კაროჩე მივხვდი რომ მაგრად ტეხავს რა. რა ტეხავს თო? სროკი. აუ, ეგ მაგარი მურტალი რამე ყოფილა ძმაო. ეხლა ვხვდები თუფაქი რა ყელეს იყო. რა თუფაქი შეჩემა. სულ იჯექით ხუთი თუ რამდენი 6 დღე შეჩემა. 8 დღე ვიჯექით ბიჭო. 800 ბაზარი არა. ლუკა. სროკი ვაფშე სხვა რამეა ბიჭო. აუ, არ გვინდა ეხლა. რა ვიგე ბიჭო, ეხლა რა რეებს ბაზრობთ ვაფშე თო? არა ვაფშე რეებს მიტოლებთ აქ, ე? აი რა იყო შეჩემა, შაქარმა თუ აგიწია იმის დედაც კაი, კაროჩე მოდი ეხლა ჩვენ გაგვიმარჯვებს ერთად. ჩვენ საძმო ვაფშე სპარტაკა გვაკლია. სპარტაკას თამადობით ჩვენ გაგვიმარჯვოს, თო? ბაზარი არა, ვაი, ვაიმე, ჩვენ როგორ მაცადე რა, ერთი რო ვლაპარაკობ ბიჭო, გაჩუმდი ხოლმე რა. ჩვენი ა კლასი ბიჭო, იმენა სუხოძეა რა. ერთი მართლა სპარტაკა გვაკლია შენ ძმობას. ხო და მაგის დამადობით გაგვიმარჯვებს. თა როგორ მომენატრა ეგ დაბალი ბიჭო. შენ ვაფშე რას ეძახდი სპარტაკაზე ელისობ დარეკაო? ხო, გათხოვდა შეჩემა. რა, ბიჭო. მას რა პონტში? ბიჭო, კაროჩე ვიღაცა ამერიკელს მოუწერა ხელი ინტერნეტით თუ რაღაცა რა, იქ გაიცნო ვიღაცა, რა ვიცი თო. აა. აუ, ეხლა ვხვდები რას ნიშნავს? მე რომ მithქვა გახსოვს? ოლინს გავდივარო? თურმე რა, თურმე რაზე ხარ, რა გველაზუა? შენ სვაბოდას გაუმარ? გოლს! შეგენაცვალე მე. ეხლა ამის. თავისუფალს გაუმარჯოს ყველგან და ყოველთვის. იასნია ბიჭო. აბა რა, იასნია. მთელი კამერა შენ გისმენდა, ხო იცი? რა? მთელი კამერა შენ გისმენდა მე. მაგათ ვენაცვალე. აქ კი არა, შეჩემა ამერიკაში ვასმენინებდი ვიღაცა მექსიკელებს, ბიჭო. მერე დაევა სად? რა? დადიოდა მთელი ციხე, მომე და რამე შეჩემა. რა მომე, ბიჭო, მომე ჩემი არაა შეჩემა. აბა ვისია? კაი, რა მნიშვნელობა აქვს შეჩემა? აი რა. აერია. რა შებერე ერთი შენებურად ჩემ თავს გაკუთვნებ რა. სად შევუბერო? აქ შეჩემა, რა სად შებერო, ხო? აქ როგორ შევუბერო, მაბაზრებენ? რას ქვია ბიჭო, არ გაბაზრებენ მე? რა? რას ქვია არ გაბაზრებენ ბიჭო? ავი, ხო, არ ტეხავს? წამო რა ტეხავს არა. სად წამო შეჩემა ტეხავს, ხო, ტეხავს, დაჯექი რა. ეგ მე ვიცი ბიჭო რა ტეხავს და რა არ ტეხავს, გაიგე? წამო რა რო გეუბნები, დროზე. გავყვებითო, რა რა სათვალე გავიკეთო ბიჭო სცენაზე? რაც გინდა ისკენი წამო გეუბნები, შებერავ. აი, დავტოვებ რა, მიხედეთ თო. ნახე შენთვის რეებს შვები. ჩემი ძმა ხარ, თო? გაუშვი შე. გაუშვი, აი რა. ვატო, სანამ ბიჭები მუსიკის თემას ალაგებენ, ჩვენ გოგოებს გაუმარჯოს, ძმაო. შენ ელენეს, ჩემ კესანეს. ერთი სული მაქვს, ბიჭო, სახლში როდის მივალ და ჩავეხუტები, თო? შენ ხო გესმის შენ? მე რომ მესმის ეგრე უნდა შეჩემა. გახსოვს რა პატარები ვიყავით? და ქალები რო დავიადეთ, ა? მართლა რა პატარები ვიყავით, ბიჭო. ჩემი ნაცვალი. ხო და ჩვენ გოგოებს გაუმარჯოს ძმაო რა. ჩვენ სიწმინდეებს, რომელსაც გული დავატარებთ ყველგან და ყოველთვის, ბიჭო. ბაზარი არა, ძმაო, გაუმარჯოს, აი იცი რას გაუმარჯოს? აი იმ ნამდვილ სიყვარულს გაუმარჯოს, რომლის გარეშეც თურმე რა ვიცი, არაფერს ფასი არ ქონია, ძმაო. აი გალაქტიონი რო ამბობს, ხო იცი ისაო? უსიყვარულოდ მზე არ სუფევს ცის კამარაზეო. კამარა ხო იცი რა არის? რა კამერა? კამარა, ბიჭო, კამარა. ხო. მის მე შეჩემა. ბიჭო, უკან გაიხედე რა ნაშებიზია, შეჩემა. ხო ტექნიკურად ეხლა თავი არ დაიჭრა, ხო? ტექნიკურად ეხლა ნახე რა ქალები არიან. უკაცრავად. დიახ. გამარჯობა. გამარჯობა. აი ამ გოგოებსო ჩვენგან შამპანური გაუგზავნოთ რა. კარგი, რომელი შამპანური? რომი, რაც ყველაზე კაია, თო. კარგი, ეხლავე. და შენ რასაც სვამ შენთვის დაითრიე რა, ჩემ სახელზე. მადლობა. ეს რა კაი გოგოა. ყველა პიჩები აქ და რა, გამო, ჯიგარი ხარ ძმაო, ეხლა ნახე როგორ გაგვისწორდება ვაფშე ყველას, თო. აი, გამახსენდი და დაგირეკე. შენი სადღე გზებო დავმიეთ. მაგრა გაგისწორდება, თო, მაგარი რეჟიმი. ზუკა, მოდი. ბიჭო, ხო. აი, ნუ მეიაზვები რა, ჩემიც გაიგე. გივისვამო და რომ მიულოცო არ დაგავიწყდეს, გაიგე? იაზვია, ბიჭო, მე მგონი ვარ, ხო. მესმის, ხო? ხო აგიხსენი 1000 ჯერ. და კიდე მაინცა ღამის უბანზე თქვი ბიჭო ერთი ორი სიტყვა ჩვენზე რა ბიჭებზე თო. მე მგონი ვარ მეთქვი ბიჭო, მაცადე, მაცადე. ნუ კაი, ხო, რაღაცას გეტყვი რა. მისმენ? ხო, გისმენ. ნუ ამოღერღე უკვე. ბიჭო, თმა გაისწორე რას გავხარ შეჩემა. მიდი დავაი შეწევი. როზე? რატო თქვა ცუდად მაგ? თქვა ცუდად ხო, მაგრამ დაიკიდე. თქვა ცუდად მაგ ჩემ ძმა. ე! შენ იმენა ვაფშე სხვა ქალები გავადრე ვატო? სუპერ ელენე, ბიჭო, რა მაცადე რა. ელენე. მე მინდა ეს სიმღერა მიუძღვნა ჩემ ძმას გივის, რომელიც დღეს გამოვიდა სროკიდან, გივი და ჩემს უბანს, ღამის უბანს. კაროჩე, მაგარ ტრეკს მოგესმენინებთ ეხა, ხალხო. ხო და. მიდი მიხედე ვინც გეძახის და აქ აღარ დარეკო საერთოდ რა. ელენე იყო შიში. მერე არ უნდა მითხრა რა ელენე რო იყო ბიჭო. კაი, კაი, წამო იმენა ვერ დაალაგა ცხოვრება. წამოდი, ტროკებს უყურე არ გამომა. თუ კი უბანში ერთობა, მთელი უბანი ერთობა, ჩემი უბანი ჩემთანა, მთელი უბანი. მე და ჩემი უბნელები, მე და ჩემი უბნელები, მე და ჩემი უბნელები, მე და ჩემი უბნელები. ძმები, გაისწორეთ, ძმები! ვახლავ დავახლავ ამ ქაღალდებს დილი და გეგრევე თვალს როცა ვახეებ. ვახლავ დავახლავ ამ კადრებს სულ ერთი და იგივე კარს როცა ვაღებ. ვახლავ დავახლავ დავახლავ და რით ვეღარ წავედი, რით ვეღარ მოვხიე. რა აღარ ვეცადე, რა აღარ მოვწიე. ვახლავ დავახლავ დავახლავ. დილიდან იგივე სცენარი, ეგ არის დალევა, მოწევა, ყომარი. სადღაც ბაიცია დიდი ბაზარი, ტელეფონზე ზარი და ჩოხოსანი. იქ და ვინ და რინა ბაზარი, უბანს ევასება მარტო კრისტალი. ვიღაც იბრირება და შევესწარი, სულ არ საიდან ჯდება მეტი ოთარი. ნარდი, კარტი და თავანი, სახურავზე მიდიოდა თომარი. გავაშველე ორი ნარკომანი, არ ეყოთ ფაქტი და მორალი. ახალგადმოსული ეს გოგო არის, მისი ფასია $500. ვაფშე ყველა ვიცი თუ ვინ ვინ არის. ჩემი უბანია მშრიმალი, ასეთია ჩემი უბანი. უბანს არ უყვარს ცუდი სტუმარი, მზად შენს მისაღებად სულ არის. თუ კი უბანში ერთობა, მთელი უბანი ერთობა, ჩემი უბანი ჩვენ გავალთ რა! მთელი უბანი. დავხვდები! მე და ჩემი უბნელები. აი, ჩემი მე და ჩემი უბნელები. მე და ჩემი უბნელები. მე და ჩემი უბნელები. მე მგონი შამპანურები არ გაუსწორდათ და მოდი კოქტეილები გავუგზავნოთ რა. რომელი კოქტეილი? რა ვიცი, იასნია რაც ყველაზე საკაიფო. კარგი, ეხლა ვარ. ერთი ხილის ასორტიც ჩემგან რა. იცი ჩემმა ძმამ. ნახე ბიჭო, ზუკა რას უბერავს ამის კარგი მოვტან მე ა? მართლა რას უბერავს ბიჭო, მაგრამ ეს მიმტანი გოგო, აი ხო და ეგ შამპანიურები რა ღირს იცი? კაი რა უნდა ღირდეს შავეტები, შეჩემა რა აქვს? რა ხელა ტიპები მოვიდნენ იქ. ბიჭო, ესენი ვინები არიან? მე რა ვიცი. ზდაროვა ბიჭები. ზდაროვა? რა ხდება ჩემი ძმა? რა უნდა ხდებოდეს? რა იყო ბიჭო? ჩვენ საცოლეებს სასმელი გამოუგზავნეთ და ვინტერესდებით ვინ ხართ ბიჭო? მე ზაკა ვარ კერვალიშვილი, ვის ვესაუბრები, რა ქვია რა უბნელი ხარ ჩემი ძმა? პოლიციის უფროსი ლეიტენანტი ზაალ ქუციკიძე. ო. მთელი უბანი ე ე არაფერი, რა ვიცი. ზდაროვა ერთი რა ხდება? ეს ზუკაა ძმაო, ჩემი ძმაკაცი. ჩვენები არ, ჩვენები არ. პოლიციის უფროსი ლეიტენანტი ზაალ ქურციკიძე ესე. ზუკა. წინასწარ რო აფრთხილებს. ხო, იმიტომ რომ კაიფშია. ზედმეტი რო არ თქვას. პოლიციის უფროსი. არ ვიცი რა. რაღა მაგნაშებს დაეცით ბიჭო, რა იყო ამდენი გოგო დადიოდა შეჩემა. მე რას მიყურებს შეჩემა, აი ამათ უთხარი რო. რა სხვა ვერავინ ვერ ნახეთ? რაღა მაგად დაეცით რა. ბიჭო, კაროჩე რა. მაყუთი რამდენი გვაქვს აბა? რა მაყუთი დაგრჩებოდათ შეჩემა შამპანიურები შეუკვეთეთ იქიდან საფრანგეთიდან. არა დარჩებოდა რამე ყლელარები, არა? რა ლარები შეჩემა ნახე რას გავარტო? ეს რა არის, მოგარწყია ვინმე? მე იმან გადამალვა ბიჭო. იმენა ორიგინალი ბალენსიაგა ეს ამოვა ზუკა აქედან? მე რა ვიცი, მრეცხავი ვარდო კი არ ვარ ბიჭო. ჯოინტი ხო არ გინდათ, ერთი ცალი დავრჩაო. ვა, როგორ მომნატრებია უბანი ბიჭო. სადაა სასწავი შეჩემა ე? მე რა ვიცი, რომელი საათია დახედე რა, კაციშვილი არაა. ბიჭო, აი ხა მოდი ჩავჯდეთ გივის გარაჟში და შევბეროთ რა. აა, მოიხოდე, შეჩემა, რა გჭირს შენ? თო. ჩავჯდით არა? აბა რა უნდა ვქნათ? აუ როგორ მომენატრა ბიჭო გივის გარაჟი ჩემ. აბა. მეც მაგრა მომენატრა აქ მირჟაობა შენ თავს ფიცავ არტო. პროსტა ისე ვქნათ ეხლა ცოტა აკურატულად რა, კესანემ რო გაიგოს დამენძრევა ბიჭო. ხო და წადი ნახე შენები შეჩემა. და ჩავჯდეთ ხვალ, გემრიელად, ა? რა ვიცი. ხო? ამით მართლაც გეუბნება ბიჭო, არ გინახავს, ადი ხო, რავი. ხო, შეჩემა. ახვალ. ხო, ავიდე. შენ კიდე გადაადე რა ტელეფონი, რა ტვინი მოხსნით, ო. შენ რა გინდა, ჩემი ძმა, აუ, ისეთ ნაშებს ვწერ, რომ არ იცი ეხა. ვის, ტოპ გოგოებს. ე რა ქალია, ნახე, ჩემ ბიჭო. პროფილის ფოტოა ბიჭო, რა იყო? აუ, რისიც გინდა იმის ფოტო იყოს, მაგარი ქალია. შენ წადი ერთის მანე გამიკრიე შენ ჩემ, ესე ხო არ დავხვდები ამ ქალს, ო. ვის ხვდები? მე? ო, შენ ჩემო ყველაზე ახლოს შენ ცხოვრობ და ზმანი დამithრიე, რა გჭირს, ო? ვის უნდა დახვდე? მივწერ ხო იქნებ ყავდეს დაქალები რა, არ ჩემი სათრევები ხართ რა გაროჩე რა. აუ, სულ რო დაქალები არ ყავდეს. კაი, წამო შევიდეთ, მოვჯდეთ და ნუ იფასებ ხოლმე რა ჩემ. რას ვიფასებ რეალობა. წამო ვაფშე ბიჭო, ჯერ მაღაზიაში ხო არ გავიდეთ ვაფშე. აუ, ჯერ ჩავჯდეთ ორი წამი რა იყო ბიჭო. აი ჩავაქრობ მოვალ. გასაღები არ მაგ რატო? რო? გასაღები სად მიდიხარ ბიჭო? ჩავაქრო მანქანა. არ იცოდი შენ? არ ვიცოდი რა. დავაი. იმიტომ რომ ეგრეა საჭირო. აა, გარაჟო. აუ რა ყლესუნი გამოვარდა. მართლა რა სუნი გამოვარდა. ხო ცოტა ხანი განიავე ხო. რა განიავე, კესანემ არ დაინახოს და გვინძრება, შენ შიგ ხო არა? აი ბიჭო დავიხჭები, ჩემ ხო არ გაგიჩნდა. მოზიანი გამოვარდა. სად ეპატიჟებით ბიჭო? ნაშებს გარაჟში, ა? რა იყო ბიჭო, პირველად მოგვიყვანია თუ მეორე? ხმა არ გავა? ჩუმად ვიქნებით, მაგის დედა დავატირებ, ბავშვები ხო არ ვართ? არა, შეჩემა, კაცები ხართ, აი, შემდგარი. აუ ისე მართალი ხარ ე? ო რა გადაღებაა ბიჭო, ღადაო, ძალიან მაგა იმენა კინო. რავი, აქ მოვიყვანო, აი აქ. თან ისეთი გოგოები მყავს ბიჭო, აქ როგორ მოვიყვანო ტო? გააძრე მაშინ სხვა პონტი თუ გაქვს ტარაკი ე? რა იყო? მთავარია ჩემებმა არ გაიგონ თორე რომ მომადგება ცოლი და ოთხი შვილი მერე ნახე შენ. დაკეტილია ბიჭო, კარები ვინ რა უნდა გაიგოს თან რომელი საათია? აუ, მამეტ, მართლა მიწერე შენ ჩემი ძმა მაგათ თუ წერ. აუ ოთხი გააძრე ეხა, ოთხი გოგო. ბიჭო, რო ენა კი არ ვარ ტო. სულ ოთხ გოგოს ვიცნობ, შეჩემა ოთხივე როგორ გავაძრო? მიწერე ზვენს ხარ შეჩემა რა. ბიჭო, არ გაძრობით კი გავაძრო, მაგრამ დრო უნდა. მე არ მინდა მე. ანუ სამი? სამი. აა, უეჭველი? უეჭველი. სამი. ერთ ორ ჭიქას ვიტყვი და წავედი რა. დილით ადრე ვდგები შენ ძმობას ვესწარ. ბაზარი არაა ბატონო. შენ გამოსვლას და ჩვენ დახვედრას გაუმარჯოს. აბა გაგვიმარჯოს მებო. გაგვიმარჯოს. ჯიგარი ხარ მოაჭახონე. აა. მიწერე შენ გოგოებს, კაცო, მიწერე. აუ მართლა მიწერე და მერე დალიე შენ ჩემმა რა. ერთი ჭიქა მათ მევინეთ ბიჭო. ვაიმე დამენძრა. მიდი ბიჭო გააღე ვინ არის შენ. აი. უჯებო. რატო რა კაცი? რა შენ რა იყო დამსდევ ბიჭო როგორ პოულობს ბიჭო ეს კაცი სულ გამაგიჯებს. სვობოდა! ჯიგარი ნახე ბიჭო განაბების ნაჩუქარი ისაკი ვახ მაინცა პრედა 9 წელი. ნახე რა და რა შტირია ჯიგარი ხარ რადო მეც ვიყავი ბიჭო სროქზე ჩემთვის გეჩუქებინა ე არა ბოსელში იჯეკი 4 წელი გამომი ორი წელია კაცი არ მინდა. ჯიგარი ხარ ლადო ჯიგარი მშვიდობაში სულ პამიდორის რა. ჯიგარი ხარ ლადო. ცოლი რას ასვათ? ვისკია ლადო გაგისწორდება. პლანი არა გაქვს? გაგვითავდა ლადო. ვა შენ კიდე ვის წერ ერთი გამაგებინე ძმა. ო რა გიჟი კაცი? გოგოებს არ წერ? ოთხი ანუ? ოთხი რა პეხავს? ოთხი. ოთხი მაშინ. მაგის დედას მოწმო. არ ვიცი ჩვენ გოგოებს გაუმარჯოს რა გიჟი. ელენეს და კესანეს გაუმარჯოს ძმაო. კაი. ჯიგარი. მოდი. დარეკე სად არიან ეს დედამოტყნული გათენდა მაგის დედა. მაცადე ლადო, მაცადე რა. შენ რა გინდა ბიჭო? არა მინდა ბიჭო, კითხულობ გათენდა მაგის დედამოტყნული. ბიჭო, თუ გადავთვერი, მერე რაღაც მინდა შეჩემა, ისედაც ვეღარ ვარ ხონზე. რა გამიტრაკეთ ბიჭო, მოვლენ მეთქი ხო გეუბნები, თან ახლა ისე წიწილებს წერ შენ რა უსრულებ რა რომელი საათია შეუსრულე მერე შეჩემა. საფეხბურთო. ნახე ბიჭო, ეხა როგორ მოგხოდო? რა არის, ლადო? აი ძმა, დაარტყი. ე. კარიკიტო. შეჩემა, გეკითხა მაინც რა არის, რა გაგამწარა. რაც გინდა ის იყოს, ბიჭო. ცოტას დამალაგებს რა. ან ლადოს რა უნდა მოეცა ცუდი. ვიაგრა რა, მაგრად მომპოტავს. მართლა? აუ რა სახე რა? ო რა ბიჭო, რა შენი მოდივარო და ხუთზე ვერა ვარო, აბა რა უნდა მომეცა. ან თქვენ რა გაცინებთ, ბიჭო? სულ მაინტერესებდა ისე რა. დავიბრიდე ბიჭო. ლადოს რო დააქვს, ლადოს გიჟივით. კაროჩე. მე წავედი. მაინც სად წახვედი? უმეს დამისხი ჩემი ძმა. გასაღები დამიტოვე რა. ჩემი მანქანის? ხო, გასაღები დამიტოვე რა, ეს გოგოები რომ მოვლენ მე სად წავიყვანო ტო? აა. მამეთ მე სად წავიყვანო რო რამე? მანქანა ჩემია ძმაო. გავიგე, მაგრამ სად წავიყვანო მე? მანქანა ჩემია ტო. გავიგე, მაგრამ მეც ხო უნდა წავიყვანო? სად და სახლში შეჩემა რა რჩის? ჩვენთან წამოიყვანე სახლში. ლეილაა ბიჭო სახლში. ო ლეილას მერე მე მოუგვარებ შეჩემა, არ გაუკვირდეს კიდე რამე შეჩემა. მე არაფერს არ დაგიტოვებთ შენ ძმობას მიცამ. მე კაიფე ბატო. გასაღები დამიტოვე, ძმობას გაფიცებ რა. დაუტოვე ბიჭო კაცს მანქანა, რა გჭირს შენ? ძლივს ვიყიდე შეჩემა და მანქანაა ეს სასტუმრო კი არაა, გამაგიჟებენ ეს. აბა გაგვიმარჯვოს მე. ძმობას გაფიცებ ბიჭო, დამიტოვე ტო. გაგიმარჯოს ბატო. ძმობას გაფიცებ. აგრად ვატული მოგამ, გივსონ. ბატო. ხო, წავედი შეჩემ. ბატო, ძმობას გაფიცებ, ბატო. ის ცუდად არის. აა, ბიჭო, მოდი ისმინე. მოდის მეთქი ნუ შემეც გეუბნები ეხლა მაცადე. ამიწია წნევამ შემომხედე ტო. აა, ლადო, ეს რა დამალევია. აა, ცუდად ხარ ბიჭო. ცუდად არიან ბოზები, შეჩემა. თვალებს ვასვენ, ბიჭო. ბიჭო, სად არიან ნაშები, შეჩემა? რა ნაშები წადი დაწექი ერთი რა. მამა ჩემი ხარ ბიჭო, სად წავედი დავწექი, როცა მინდა მაშინ დავწვები, გაიგე? აუ სასმელიც აღარ არის. სერიალში აზრი არა. თქვენ ბიჭო არაფრის განძრობი არა ხართ ვაფშე, იმენა ლეგენდა. წავედი მე რა გაიასთან. სანამ დაიძინა ერთი მალე მოდი ეხა სახლში არ დააგვიანე. ჩემი ცოლი ხარ შეჩემა, შიგ ხო არა გაქვს. როცა მინდა მაშინ მოვალ და მაშინ წავალ, ბიჭო მიკონტროლე ეხლა სად დავდივარ. ლადო, ეს რა მიქენი ტო? რა რა გიქენი ბიჭო? მოვლენ ქალები და მორჩება ყველაფერი მოისვენებ შეჩემა. მოგხედავ რა, მაცადე ცოტა. აი ამას კითხე მე რა გიქენი? არ მოვლე და ჩავახლი შენ შვილს ზაკა. ზაკამ გტაკა ბიჭო. აუ რა ცუდად არის. წყალს ისროლს. შეიძლება შევეძ. არავინ არ მოდის, არა? რა ვქნა ძმაო, ხო ხედავ არც სალიათ ეხა რომელი საათია ტო. არც სალიათ კი არა, ყლეზე კიდიხარ ბიჭო. დაარქვი ყველაფერს თავისი სახელი რა. შემეშვი რა. ვაიმე. მიდი მოიხოდე და წავიდეთ ჩვენც რა ჩამომეძინა ტო. რა ისა, ესე მტოვებ შეჩემ? ადი ბიჭო, სახლში გაუსწორდება ჩვენებს, ე. სად ავიდე, ერთი კაკალი ვიაგრა მახევინა, მამა შენმა უფლი მასხავს, ვერ ხედავ ტო. რა გინდა დავრჩე? ცუდად ხარ? თუ გინდა დავრჩებით, კაი, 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 მიდით მიხედეთ რა თქვათ თქვენ თავს რა. პროსტა ტელეფონი დამიტოვეთ რომელიმე რა. მე ვერ დაგიტოვებ ძმაო, მაგრა მჭირდება. წერ შენ დამიტოვე ბიჭო. გოგოებს ვწერ, შეჩემა პასუხებს ვერ მან ხო შემცა. გოგოებს არა იმას. ბიჭო, არავის არც არ უპასუხო. არ უპასუხე. დავაი, გილოცავ ძმაო, სვაბოდა, ჩემი ძმა ხარ კიდე ერთხელ. ვსვი რა გარდი. დავაი, ხვალამდე რა. დავაი, დავაი. კესა. ნალეო. გაიღვიძე. იცი, შენ ხარ? მე ვარ, მე, გაიღვიძე, გოგო, გამოვედი. გამოხვედი? სად გამოხვედი? ხო, გამოვედი რა, არ გითხარი სიურპრიზი მინდოდა გამეკეთებინა. სად ხარ, სად? მოიცა, ესე გვიან გამოგიშვეს? გარაჟში ვარ, ჩამოხვალ? სად? გარაჟში. გარაჟში რა გინდა? ჩემ ცალკე მინდა რომ ვნახო ჩემი ცოლი არ შეიძლება. დედაჩემი ეცუდათ ვერ ჩამოვალ. ამოდი ბიჭო სახლში. კესა ჩამოდი ცოტა ხანი. ვერ ჩამოვალ მეთქი ეხა გივი. ჩამოდი მეთქი გოგო რო გეუბნები. და ჩემი ეთქო ცუდად ვერ გაიგე შენ მე რა ეს კარგად რა. ჩემ თავს გაფიცებ, ჩამოდი ერთი 15, 20, 25 წუთი მომენატრე გოგო. თან რაღაცა საქმე მაქვს, რაღაცა უნდა მოგიყვე რა. სად ხარ მართლა გარაჟში ხარ? არ გადამრიო ეხა რა. არა, არა, ჯერ არ ვარ გარაჟში, მაგრამ მომიყვანენ ეხა ბიჭები მალე რა. ამოვალ რა. დაგირეკავ კესა, დაგირეკავ. როგორ უნდა და ჩასულიყო? ჩინელებში წავა ეხლა. ეგრე რა. ეხლავე. ეხავე კესა. ჩემი ცოლუკა. ეგრე, მოვდივარ. ამიიღე რა ბიჭო. რა ხდება შეჩი? წნევა აქვს ბიჭო. მოდი ბებო. ვა, ლეილა ბებო, როგორ ხარ? გაიწი იქეთ ნუ მელაქუცები, ისედაც ცუდად ვარ. ჩემი თავი მაქვს ახლა. ვიღაცამ დაურეკა რა და წნევა მაუწია ლადო ჩხუბობსო გაღმა უბანშიო რა და გადავალ კაროჩე და გადმოვალ რა. მიდი ეს გამოვა. აი, მაგრამ მე არ გამოყვე შეჩი. არა, რა მინდა ბიჭო, მივალ და მოვალ რა. პიზდეც. ეხა ძალიან ცუდი დავაი, დავაი. კაი, ეს გამოდა. იქნებ ეხლა მაინც ისწავლო ჭკუა. მადლობა ლეილა ბებო. შეიძლება წნევა გავიზომო? რატო? კაიფში ხარ? არა რა, კაიფში. აბა გაიჩხირე? არა რა, გავიჩხირე. წამალზე შეჯექი შეჩემა? არა, ბოზი შვილი ვიყო. ახ მე ბიჭო რას გავხარ ბიჭო. პროსტა ცოტა ვერ ვარ რა რაღაც მოდი კარგად. მომაწოდე, მომაწოდე, მომეცი ეწნევა გავიზომო, გამისკდა თავი. ის სად არის ბიჭო, ის? რა? შესადები. რა შესადები? შესადები ბიჭო, შესადების გარეშე არ გამოვა. რა შესადების გარეშე არ გამოვა? ბიჭო, ყურებში შესადები. აა ეგ აქ აქ არის ლეილა. ნო, ეს არის, ეს. არა. მანამდე მართლა შეიძლება მე გავიზომო? გადა გაიზომე შენი დედაც მოვტყან. არ გაატრაკა საქმე? ამ ნაბიჭვარმა რას მეჯიბრები წნევის გაზომვაში ვერ გავიგე. რა გითხარი ლეილა? მიდი მომაწოდე ისა, მიდი. შესაცოდაო შენ. უაი დედა, უაი, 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 წელი შევეცი სიბერეს. Oh shit. შენ მოგიწყანავ ბიჭო. ვერ გამოკლებ. ბიჭო, რა ბიჭო, მამიკო, მამიკო, არ ინერვიულოთ, მოვალ ეხლავე. ჯერ არ გამოსულხარ და უკვე ამ დღეში ხარ. ეხლა მაგის დროა გოგო? კარგი რა, კარგი რა. შენ თავს ფიცავარ, ამ წამს მოვედი, რაღაცაზე ვიხიპიშე და ვრიგდებოდით უკვე მაგ დროს არ მოვიდნენ ესენი ის? ისე ხო არ იცი, ვინ დარეკა? მე რა ვიცი ყველას ესმოდა თქვენი ღრიალი. კაროჩე რა. კარგი ეხლა, თავი შეწიერი და წავედი. ერთი წამი მაცადე რა ბავშვებთან რა. მამიკო, მიდით ადით დაისვენეთ. მოდი დე, მოდი. დედიკოს დაუჯერეთ, იცოდე. კესა, მიდი შენც დაისვენე და მოვალ რა მალე რა. საცოდავ. დაი, დაი. მოდი დე, არა. არა, მოდი ჩემ. არა. მოდი დე. ძმებია ეს უყურებ. რა სწორო? პროსტო რა ძალიან გაიწე რა პირობ. ჰა ბიჭო. ესე იგი ლეილაზე გაიწიეთო? რა თორე დაგიშვი ეხა ბიჭო შენ. რა გაცივი დაგელია ის ცხენის დროს დავიაგრა და ნახავდი როგორ იქნებოდი ბიჭო. პირაღა წნევამ დამარტყა შეშელა. მაგ თემაზე ვაფშე ნუ ღაბაზრო ბიჭო, თორე კიდევ ვიმოქმედებ ეს. წამიღო მეთქი ბიჭო და შენ ვაფშე აქეთ მეიაზვები კიდე? რა გინდა ბიჭო? რა მინდა კინაღა პირველივე დღეს შეაბრუნებინე ჩემი თავი ბიჭო. მაგითი რისი თქმა გინდა ბიჭო? უფრო მაგრა რო არ გაგლახე არ გიკვირს? შენ კიდე ნუ იჩინი თორე დაგიშვებ. ბიჭო, კაი ნუ ყვირიხარ სიწვილია. შენ ვინ ვინ გალახა გაიხსენე. ხო გაიხსენე კარგად. სამსახურს ვიწყებ ძმებო დღეს. ო, არ იზამ შენ. ხო, კალონკაზე რა, ჭამსხმელად. არ ნებდები, ხო? ეს არის. ხო. საღო შენ ძმაო რა. არ დავნებდები, არა, ლადო. აუ ისე მეც მინდა ძმებო რამე სამსახური დავიადო რა. მერე? ის კი ხო არ გინდა სანამ სამსახურს დაიადებ. მოიცა, ერთი წამი, შეჩემ, ადექი შინაურის ფონდია, წამო რაღაცას ვიზამ. ხო? ხო. ხელფასი რა არის? საკაიფოთ რა, არ მოწიო ჯერ შეჩემ. წამო. ნაპარს დაარტყავს ბიჭო კაცი. აუ არა, არა, მაიცა მაგარ პახმელიანზე ვარ რა. თან აზე მოვიდე შეჩემა გუშინ გამოვედი ხო. კაროჩე რა. აუ რა მაგა. რა, როგორია? რა გემო აქვს? კარგი. საღო, მაგარი. ისევ მე უნდა მოვწმინდო თქვენი ჩაჯმული, ხო, ჩემო ძმა. რა ხდება, ლადო? რა ხდება და პროჭას მამა დაებრიდა ჩემი რა. მერე? ჩემ ყლეს. რა მერე? გასვენებაში არ ჩამოვა ძმა. აუ, საღო, ლადო. ო, აი ჩამოვა ან არა, ჩემო. რა სირთარსები ბიჭო სულ შეიძლება თო. საიდან გაიგე შენ? მე რაც მაინტერესებს ყველაფერს ვიგებ ჩემო ძმებო. და ეხა რა ვქნათ? რა ვქნათ? ხო. ყვავილები შევიძინოთ და დავადგეთ, მივაკითხოთ. ვესტუმროთ. ვესტუმროთ. ხო არ მოწევ? როგორ არ მოვწევ? ცოტა მშვიდი, ცოტა შარიანი. როგორ არ მოვწევ? აუ ძალიან გიჟი კაცია. ვაი ძალიან. კაროჩე, ისედაც ისე გაიწელა ხალხო, საუბრით თავს აღარ მოგაწყენთ, დაალაიქეთ, არხი გამოიწერეთ, ამ არხზეც 100 000-ზე ავიდეთ რა და უსაშველოების არხი იქნება აღწერაში და ეს ვიდეო იქნება აღწერაში, გადადით, დაულაიქეთ, არხი გამოიწერეთ უეჭველი. პაკა, შემდეგ ვიდეომდე.